აი მეგობრებო, სახლში წასვლის დროს შევიცვალე ადგილი და პროსტა დაინახეთ რა, იორზე დუპლიკი დამიჭერია, მაგრამ სამი? აი ნახეთ მეგობრებო, პროსტა რა მაგარი ზომებია. ადგილი რა თქმა უნდა ჩვეულებრივია, არაფერი განსაკუთრებით, მაგრამ განსაკუთრებით აი ეს შამაიებია სამი მეგობრებო, სამი. არ ვიცი. აი გაოცებული ვარ. ისეთი დარტყმები მქონდა, რომ ლამის წაიღო მეთქი და აი ჯერ ხო ამოწევა მაგრა გამიჭირდა. მერე კიდე სამი, ორი რო დავინახე გამეხარდა, მაგრამ სამი? არ ვიცი, სასწაულია. ნახოთ აბა წინ როგორი დღე იქნება ჩემო მეგობრებო. შეიძლება ოთხიც იყოს, იმიტომ რომ ზემოთაც მიყენია მეოთხე ჭიაყი, ანუ ოთხი ნესკავითა ვარ. რა ვიცი, სასწაულები იწყება რა. იორზე სამი რაღაცა დამიჭერია. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი და ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ. ნახე როგორ ცეკვავენ. აი, ჩემი ლამაზები, წავიდა თევზაობა.